15 ძალიან კარგად იცის რომ აქედან ამ სახლიდან გამარჯვებული მხოლოდ ერთი გავა. მათ აქვს ზუსტად 3 თვე იმისათვის რომ ერთმანეთს და მაყურებელს დაუმტკიცონ ის თუ ვინ არის საუკეთესო და ვინ იმსახურებს მესამე სეზონის Prime House-ის გამარჯვებულის ტიტულს. მათი შემოსვლა Prime House-ში საკმაოდ ემოციური იყო. ისინი პროექტისგან მხოლოდ საუკეთესოს ელოდებიან. ცოტას ნერვიულობდი, მაგრამ გარეთ დარჩა ყველაფერი. Უბრალოდ რაღაც ძალიან ბევრი ვართ ისეთი შეგზავება მაქვს, მაგრამ მომწონს. პირველ რიგში მოვედი იმისთვის, რომ საკუთარი შესაძლებლობები და საკუთარი ემოციები გავტესტო. რამდენად შევძლებ კონტროლს. Და პარალელურად მაქვს გეგმები, რომ დავიბრენდო როგორც მინდა ისე და ჩემი კონკრეტული მიზნების და გეგმების მიმართულებით განვითარდე. ძალიან მაგარი ემოციებით ვარ, ძალიან ბედნიერი ვარ, ძალიან მოხარული ვარ, იმიტომ რომ ბავშვები არიან ფანტასტიკურები და ძალიან კარგი გარემო დაგვხვდა და როგორ იქნება და რა იქნება მაგას ყოველთვის როგორ გიჩვენებს. გამოსწრებას შემძენს ძალიან დიდ ცხოვრებაში რა. ეს პროექტი. თავისთავად ეს პროექტი ყველაფერში გამომადგება აბსოლუტურად. ეს არის ჩემთვის ზღვა ემოცია. ჯერ კიდევ ვერ ვაანალიზებ იმას რომ აქ ვარ. აქამდე სულ სატელევიზიო არხით ვადევნები თვალს. ძალიან კონფლიქტო ვარ. და ძალიან კარგი თანამცხოვრები და შესაბამისად თვლი რომ არ გამიჭირდება და არც ხებს არ გაუჭირდებათ ჩემთან ერთად თანაცხოვრება. Reality show, რომელმაც ორი სეზონის განმავლობაში ყველა სატელევიზიო და სოციალური ქსელის რეკორდი მოხსნა, ახლაც არაპირებს პირველობის დათმობას Prime House-ის შემქმნელები მაყურებელს ძალიან საინტერესო და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, საუკეთესო სეზონს პირდებიან.